მოგესალმებით მეგობრებო, დღეს უკვე დაგიბრუნდით მესამე საგამოცდო გზის განხილვით და მოდით პირდაპირ დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველა ვიდეოში დაწყებას ვიძახით. გადავიტანოთ დრაივში, ჩამოვწიოთ ხელის მუხრუჭი და მზადყოფნაში ვართ, ჭიშკრიდან როგორც გამოდივართ, ჯერ მარცხენა ციმციმასთან, რო გამოვალთ უკვე მარჯვენა ციმციმაზე გადავართ და ჩავდივართ წრიდან. დავიწყოთ, გავიხედებით მხარზეა გამოსვლისას, როგორც ყოველთვის. გამოსვლის დროს უკვე გადავართ მარჯვენა ციმციმაზე და ჩავდივართ დაღმართზე. გავაგზავნოთ მოძრაობა პირდაპირ, აქ 40 საათი გვაქვს დადგენილი სიჩქარე. ისევ არასამუშაო დღე არის პროცესი უფრო სწორად და ამ შემთხვევაშიც გადატვირთული მოძრაობა არ არის. ხშირად წერენ ხოლმე ამის შესახებ, როდის ჯობია, დღის რომელ მონაკვეთში ჯობია დარეგისტრირება გამოსაზე, რომ არ იყოს მოძრაობა. ძირითადად ერთ და იგივე არის ხოლმე მოძრაობა რუსთავში. ძალიან ადრე დილით და ძალიან სიტყვაზე 5 საათზე, 4 საათზე უკვე იწყება ხოლმე მოძრაობა, ამიტომ სადღაც 11:09 ეს გაიდრო არის 12:09-ზეც და შემდეგ უკვე 3-ზე სიტყვაზე, 3:09-ზე. აქ მალე მოუხვე მარჯვნივ დაგვიძახებს კომპიუტერი, ჩავთათ მარჯვენა ციმციმას. გავიხედებით მარცხენა მხარეს, ერთხელ ორჯერ არავინ არ არის, გავაგზავნებთ პირდაპირ მოძრაობას. ამჩქარებ ბრძოლში გამოვედით, ჩავთვით მარცხენა ციმციმა, გავიხედეთ სარკეში, გავიხედებით მხარზე, ავაჩქარებთ მანქანასთან, ნელინა გადავალთ უკვე მარცხენა მხარეს. შევუერთდებით გზას. დადგენილი სიჩქარე, როგორც ვთქვით, 70 არის. ძალიან მარტივი მარშრუტია ესაც. იმიტომ რომ გავს წინა მარშრუტებს, უბრალოდ პატარა დეტალი არის შეცვლილი და ამ დეტალს აგიხსნით. პირდაპირ მოძრაობ დადგენილი სიჩქარით დაახლოებით 65-60-ით. აკონტროლებ ხოლმე სარკეები, შუა სარკეში ვუყურები, მარცხენა სარკეს ვაკონტროლებ, რომ სიტყვაზე თუ პოლიცია ან სასწრაფო სახანძრო, ცოტა ოდნავ მარჯვნივ გადავიწევი და გავატარებთ, რადგან ერთზოლიანია მოძრაობა. მოძრაობას ვაგრძელებთ პირდაპირ. კი ბატონო, გზაჯვარედინზე სულ ოდნავ შევანელებთ აქ. ეს ლომოურ შესახვევია, სადაც ჩადის ლოკაცია, მაგრამ ამ შემთხვევაში აქ არ ჩავდივართ, ვაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ. მეტრში მარცხენა მხარეს აქ დაგვიძახებ და შემდეგ იძახის უკვე 300 მეტრში მოვუხვიოთ მარცხნივ და ახლობით აქ დაიძახებს. ხო, სიტყვა მალე ჩავუხვეზე, ჩავთვალთ ციმციმას და გავაგზავნებთ მოძრაობას მარცხენა მხარეს. მალე მოვუხვიოთ მარცხნივ, მოდი ჩავთვალთ მარცხენა ციმციმა, გავიხედოთ ასევე სარკეშიც. ცოტა შევანელებ ზუსტად ნიშნის გასწვრივ ჩავდივართ, იმიტომ რომ ზოლები არ ეტყობა, ხოლო შესვლის ზოლები ეტყობა. აქ ორი უწყვეტი ხაზი, ორ უწყვეტს შორის შევვალთ და გავაგზავნებთ მოძრაობას პირდაპირ. აქ შეგიძლიათ წყვეტილო დაიწყება უკვე გავიხედები სარკეში, გვერდზე, არავინ არ მიდგას, ამიტომ შემიძლია უკვე რომ შევიცვალო ზოლი. იმიტომ რომ დაბრკოლებას ხედავ რომ მარჯვნივ არაფერი არ მაქვს. გადმოვალ და წყნარად მშვიდად გავაგზავნებთ ჩემ გზაზე მოძრაობას. აქ ეს წინ მანქანა საიდანაც გამოვიდა მარჯვენა მხარეს აქ მხედველობის არეალი არ არის, სანამ ახლოს არ მოვა მანქანა, ამიტომ თხილად იყავით. აქ სწრაფად გამოდიან ხოლმე მანქანები. პირდაპირ ვაგრძელებთ აქაც მოძრაობას. ცოტას შევანელებთ, გავიხედებით გზაჯვარედინზე, მარჯვნივ, მარცხნივ არავინ არ გადადის, გავაგრძელებთ მოძრაობას. ისე მარჯვენა ზოლით ვაგრძელებთ მოძრაობას, იმიტომ რომ დაბრკოლება არ გვაქვს. როგორც კი შევნიშნავთ სწორიდანვე რომ დაბრკოლებაა წინ, ნელინა ახლა ვიზრუნებ მარცხენა მხარეს გადასვლას. გავიხედე სარკეში, ჩავთვით ციმციმა, გავიხედე გვერდზე, არავინ არ არის და შეგვიძლია რომ გავაგზავნოთ უკვე გადავიდეთ მარცხენა ზოლში. და როცა გადავალთ უკვე გავთიშავთ მაჩვენებელს. ცოტა შევანელებთ, იმიტომ რომ დაღმართიათ ამ შემთხვევაში მანქანა თავის თუმატებს ტემპს. 30-იანი ნიშანიც გვაქვს, ანუ გვაფრთხილებს, რომ წინ გვაქვს გადასასვლელი, ბუგაროკი, ასე რომ ვთქვათ, ამაღლებული ქვეითაბილიკი, ამიტომ
20-ზე ნაკლებით გადავიანოთ ხოლმე, ისევ შემდეგ როგორც გადავართ, გავაგრძელებთ მოძრაობას 40-45-ით. აქ ნელა არ იაროთ მარცხენა ზოლში, დადგენილზე ჩქარეთ ეცადე რომ მივახლოვთ ხოლმე და ისე იმოძრავთ. ისევ ნიშანი ქონდა, შევანელებ ცოტას, გზაჯვარი დინი კეთდება, გავიხედე მარჯვნივ, გამოვიხედე, არავინ არ არის, გავაგრძელებთ ისე მოძრაობას. პირდაპირ ვაგრძელებთ მოძრაობას 500 მეტრში მარცხნივ მოვუხვდეთ, დაგვიზახებს კომპიუტერი. ქვეითები არიან, შევანელებ ცოტას. გავაგრძელებ მოძრაობას, რადგან ქვეითა ბილიკი არ იყო, უკან ძალიან ახლოს მოვყვებოდა მანქანა ამ შემთხვევაში, რომ გამეჩერებინა შეიძლება სავარო სიტუაცია შემექმნა, ამიტომ ცოტათი შევანელე, როდესაც გაჩერდნენ ქვეითები, გავაგრძელე მოძრაობა, იმიტომ რომ ჩემი გზა იყო. ამ შემთხვევაში ქვეითა ბილიკი არ იყო. მალე მოვუხვდით მარცხნივ, დაგვიზახებთ, ჩავთვით მარცხენა ციმციმა. შევანელებთ ასევე, აქაც ქვეითი გადადის წინ. გავიხედებით მარჯვენა მხარეს, იმიტომ რომ გზა გვიერთდება და გავაგრძელებთ მოძრაობას პირდაპირ. საიდანაც გზა გვიერთდებათ, ყველა გზაჯვარი დისზე აუცილებლად გავიხედოთ ხოლმე მხარზე. 300 მეტრში მოვუხვდოთ მარცხენა მხარეს, დაგვიზახებს აქ კომპიუტერი. ნუ ზოლს არ შევიცვლით, რა თქმა უნდა, დავრჩებით მარცხენაში. მალე წრიული მოძრაობა მარცხნივ დაგვიზახებს, ჩავთავთ მარცხენა ციმციმას, ქვეითები არ გადადიან, აქ გავიხედოთ რომ ავტობუსი არ მოდიოდეს, ან რაიმე მანქანა და გადავდივართ უკვე გზის დათმობებთან. ანუ ორი გზა იკვეთებოდა, პირველი ახლოსში გამოდის და ფრთხილად იყავით, იქ ახლოს გაიხედეთ კარგად და ძალიან ელა გამოდით. ხოლო მეორე უკვე გზის დათმობა, მთავარ გზის მომავალს შევხედოთ. ასევე წრიდან არ უნდა გამოდიოდეს, წრესაც დააკვირდით ხოლმე იქ რომ წრიდან არ გამოვიდეს. ისევ შევდივართ მარცხენა მხარეს. აქაც არის გზის დათმობა, ყურადღებით ვიყოთ. აქ უკვე ვიხედებით მარჯვენა მხარეს, გადავიწევით, ცოტა შორს არის მანქანა, ამიტომ შემიძლია დავიწყო მოძრაობა. გავაგრძელებ მარცხენა ზოლში მოძრაობას. პირდაპირ ქვეითები არ გადადიან, გამოვიხედე, გავაგრძელებ პირდაპირ. აქ მარჯვენა მხარეს გავიხედე, სარკეში მანქანა მოვყვება, შესაბამისად ზოლს ვერ შევიცვლი, დავრჩები ამ ზოლში. რანაირი პრობლემა არ არის. აქაც არავინ არ არის, გავაგრძელებთ მოძრაობას. ანუ ეს აქედან უკვე წინა მარშრუტიც იგივე არის. აქედან თავიდან ბოლომდე თითქმის უკვე ყველაფერს იგივე საკეთებ. ანუ თლიანი ქალაქის გავლა გვიწევს, ბევრი ქვეითა ბილიკი არის და შუქრიშანია ბევრი. აქაც არავინ არ გადადის, დღეს რაღაც ქვეითები არ გვემთხვევიან. ნუ წეღან რომ ქვეითებისაც შევხვდნენ, ეს სადავო სიტუაცია არის ამ შემთხვევაში. რატოა სადავო? ანუ სიტუაციიდან გამომდინარე იღებს გამომცდელი გადაწყვეტილებას. ჩაქშირის თუ არა, ანუ ძალიან ბევრ სიტუაციაში შეიძლება რომ ჩაიჭრას მოსწავლე. და რატომ? ანუ სიტყვაზე თუ უკან დაბრკოლება არ ქონდა და შენ ასწრებდი გაჩერებას და არ გააჩერე, ამ შემთხვევაში დაგიწერს მძიმე შეცდომას. წეგან მე არ გავაჩერე, მაგრამ თუ უკნიდან მანქანა მოგყვება, შუა სარკეს აკონტროლებ და უკნიდან მანქანა მოგყვება, ანუ ამ შემთხვევაში უნდა მოვასწროთ შუა სარკეში გახედვა. ნუ მანამდეც ხო ვიცით რა სიტუაცია გვაქვს უკან მხარეს. თუ მანქანა ახლოსში მოგყვება და ჩვენ ამის გამო გავაჩერებთ, სადაც ქვეითა ბილიკი არ არის, შეიძლება მძიმე შეცდომას ჩაგვიტანოთ. ისინი თუ არ გაჩერდებოდნენ და კიდე გადმოდგავდნენ ნაბიჯებს, რა თქმა უნდა, ხო არ დავეჯახებოდეთ, ამ შემთხვევაში უნდა გავაჩეროთ. მაგრამ სიტუაციას თუ შევხედავთ, რომ შევანელეთ და გაჩერდნენ, ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გააგრძელო მოძრაობა. უკნიდან მანქანა არ დაგვარტყას, ესე რომ ვიტყვით. გავიხედეთ მარცხნივ, გავიხედებით მარჯვნივ, გავაგრძელებთ მოძრაობას. ამ შემთხვევაში მარცხენა ქვეითი იყო უბრალოდ ფეხი არც ქონდა დადგმული ტროტუარზე, ესეთ სიტუაციაც შეგიძლიათ განვიხილოთ უფრო სწორად, გავიხედები სარკეში, გადავალ მანამდე შუა ზოლში. ანუ ესეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა არ უთმობთ, იმიტომ რომ დაახლოებით 40-ით მოდიოდი, ცოტათი შევანელეთ, გამოვიხედეთ, არავინ არ იყო და ახალი ან შემოსვლა უნდა ქვეითა ბილიკზე. ქვეითებს არ ვიცი ვიდეოში გამოჩნდება თუ არა, ფეხიც არ ქონდა ჩამოდგმული, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვაგრძელებთ მოძრაობას. ეხლა ჩვენ რო გაგვეჩერებინა იქ, დავროდებოდით იმ ქვეითებს, როდის გადმოვიდოდნენ მარცხნიდან შუამდე და მე უკვე ჩვენ ზოლს გადაკვეთავთ დაახლოებით 7-8 წამი გაიწევებოდა, რაც მოძრაობის შეფერხებას ნიშნავს და შეიძლება ჩაიჭრათ ამ შემთხვევაში გამოცდაზე.
შეიძლება ბევრმა თქვათ ახლა რომ ზუსტად იგივე სიტუაციას ჩამჭრეს, მაგრამ ზუსტად იგივე სიტუაცია თუ იყო და ცოტა 1-2 ნაბიჯით, 3 ნაბიჯით აქეთ იქნებოდა ის ქვევით. ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა ჩაიჭრები თუ არ გააჩერებთ მანქანას. ცოტა შევანელებ, ბებო დგას მარჯვენა მხარეს, შევნელდი, გავჩერდი, არ გადმოვიდა და გავაგრძელებთ მოძრაობა. თითქმის გავჩერდი, ბოლომდე არ გაგვიჩერებია მანქანა, იმიტომ რომ იდგა ტროტუარზე. ამ შემთხვევაშიც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მარჯვენა ზოლში უმდგარიყავით, უფრო შეიძლება რომ გაჩერდე. ამ შემთხვევაში მარჯვენა მანქანამაც შეანელა და მანაც არ გააჩერა, იმიტომ რომ ქოითმა მოძრაობა არ დაიწყო. პირდაპირ გავაგრძელოთ მოძრაობა წრიულზე, აქ შუა ზოლს კარგად დავაკვირდეთ. დავაკვირდეთ ასე მარჯვნიდან გადმოსვლელებს, ნუ ჩვენი გზა არის, მაგრამ რო არ გადმოგვიჭან, აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება. აქაც არავინ არ გადადის, გავაგრძელებთ მოძრაობას. მეორე სიტუაცია, ახლა ქალბატონის შემთხვევაში, თუ ის ზებრაზე იდგებოდა, ამ შემთხვევაში მე ვალდებული ვიყავი, რომ ბოლომდე გამეჩერებინა მანქანა. რადგან არ იდგა ზებრაზე, ეს ფაქტიც არის ხოლმე, რომ ჭრიან მაგ შემთხვევაში თუ მანქანას არ გააჩერებ, მაგრამ დამოკიდებულია ასევე მზერაზე, მოძრაობაზე, ანუ ბევრი ფაქტი არის, რასაც ყურადღება უნდა მიაქციოთ. კონკრეტულ ამ შემთხვევაში შეგიძლიათ რომ მოძრაობა გაგეგრძელებინათ, მაგრამ თუ ის ზებრაზე იდგებოდა, კიდევ მეორე უნდა გააჩეროთ ბოლომდე, დაელოდოთ, თუ არ გადავა, ამ შემთხვევაში გააგრძელოთ მოძრაობას. წამზომიან შუქრიჩანს ყურადღება მივაქციოთ. ძალიან მარტივი გასავლელია. დაიძრო მანქანა და გავაგრძელებთ მოძრაობას. ვაკონტროლოთ შუა სარკე, მარცხენა სარკე. შემდეგ რა თქმა უნდა ის ყოფა ცხოვრებაშიც გამოგვადგება. 50 გვაქვს დადგენილი სიჩქარე აქ თნიან ქუჩაზე, რასაც მოვდივართ ახლა. ისევ იგივეს ვაკეთებთ. მივდივართ შარტავის ქუჩით და გავდივართ ქალაქიდან ბოლომდე. იმოძრავე პირდაპირ აქ კომპიუტერი მხოლოდ ამას იძახის, სხვა არაფერს. 300 მეტრში წრიულზე გავაგრძელოთ მოძრაობა პირდაპირ, შემდეგ მალე წრიული მოძრაობა პირდაპირ. ესეთ ტიპებს წინა ვიდეოს თუ დააკვირდებით, კომპიუტერიც ჰქონდა, ამიტომ შეგიძლიათ დააკვირდეთ და აღიქვათ უფრო უკეთესად. დისტანცია დავიცვათ ხოლმე 2-3 მეტრა დაახლოებით, გვერდისავლის საშუალება რომ მქონდეს მანქანასთან. ეს აუცილებელია, ძალიან ახლოს არ მივიდეთ. თუ ძალიან ახლოს იქნებით, ჩაიჭრებით, თუ ოდნავ ახლოს ხარ, ამ შემთხვევაში ქულა გაკლდება. სუბუქ შეცდომა 15 გვაქვს, როგორც ვიცით, აქ წინა ვიდეოში ვისაუბრეთ, ცოტა ზოლები ოდნავ მარჯვნივ გამოდის, შემდეგ მარცხნივ, ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, მარცხნივ გასვლისას შეგვიძლია გვერდზე გაიხედოთ, შუქნიშანი არ დაგავიწყდეთ აქ, ძალიან ბევრს ავიწყდება ხოლმე და გადიან წითელზე, რატომ? იმიტომ რომ რახან ვიდეოში თქვით, რომ სიტყვაზე ზოლს მიაქციეთ ყურადღებას, ამ შემთხვევაში უშუალოდ მარტო ზოლს უყურებენ ხოლმე და ზემოთ რომ შუქნიშანია, იმას აღარ აკვირდებიან, ეს რა თქმა უნდა დაძაბულობის ამბავია, მეტად თავისუფლად იყავით, უფრო მეტ რაღაცას გაიგებთ, არ დაიზებინოთ, ჩემი თხოვნა იქნება. და მიაქციეთ ყურადღება ნიშნებს. ნუ მაგ შუქნიშანზე თუ წითელი იქნება, უნდა გავჩერდეთ. აქაც წითელი მოგვიწია ახლა ამ შუქნიშანზე, გავიხსენოთ რომ აქ არის 2 სტოპ ხაზი, ერთი აქ, შემდეგი წინ. პირველ ხაზთან ვაჩერებთ, რა თქმა უნდა, თუ წითელი გვაქვს, თუ აქ მწვანე გვაქვს 4 წამი, 3 წამი, 2 წამი, ესე ითვლის უკვე წამზომი, ამას გადავდივართ. რომ მოძრაობა არ შევფერხოთ, ოღონდ მომდევნო სტოპზე უნდა გავაჩეროთ უკვე. აი, თუ მწვანე გავაგრძელებთ მოძრაობას. ქვეითი დგას და არ უთმოთ რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ შუქნიშანზე გქონდა მწვანე. შუა სარკე ვაკონტროლოთ პერიოდულად, კიდევ შეგახსენებთ. ვიყუროთ ხოლმე აუცილებლად შეგიძლიათ მარცხენა სარკეშიც, მარჯვნივაც. სარკები არის აუცილებელი. ასე რომ ვთქვათ, როდესაც სარკეში იყურებით, მანქანას აკონტროლებთ ზოლში, სიჩქარეს აკონტროლებთ, ამ შემთხვევაში ცოტა ისე რომ ვთქვათ, ქვეითის გულს ვიგებთ, გავჩერდებით, იმიტომ რომ მარცხენა მანქანა გაჩერდა, არ დაიძრა, ბებო იდგა შუაში, ელოდებოდა ბოლომდე როდის გავჩერდებოდა, აი ესეთი სიტუაცია ბევრი არის, რომ
ну, აღარ გადადის და გავაგრძელებთ მოძრაობას. აი ესე სიტუაცია ბევრი არის. ახლა შეგვეძლო ბევრს შეიძლება ამ მომენტში გაიარა. რატომ? იმიტომ რომ ანუ ქვეითი არ იძროდა, სანამ ბოლომდე არ გავჩერდით. და აი ზუსტად ამას გთხოვს გამოსას, რომ გაჩერდი ბოლომდე, თუ არ გააგრძელებს მოძრაობას, უკვე შეგვიძლია რომ შენ გზაზე გააგრძელო მოძრაობა. გავიხედები აქ მხარზე, რომ გვერდიდან გვერდება გზა და ვიღაცამ რო არ ჩაგვიჭრას, რა თქმა უნდა, აქ წინა ვიდეოში თუ უყურებ წინა ვიდეოს წრიულზე, მოგეხსენებათ ვიძახის წრიულ მოძრაობა მარჯვნივ და შემდეგ პირდაპირ, ან პირდაპირ და შემდეგ მარჯვნივ გამოდივართ უკვე ქალაქიდან. 60 გვაქვს დადგენილი სიჩქარე, მიდივართ დაახლოებით ახლა 60-ით. აქედან უკვე შეგვიძლია რომ ნელ-ნელა გადავიდეთ მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ ავტობანზე გადავდივართ, ანუ ამჩქარებელ ზოლში გადმოვიდეთ ამჩქარებელ ზოლში. შეგვიძლია უკვე რომ სიჩქარეს მოვუმატოთ. დაახლოებით 70-80-მდე წინაზე გავაკეთეთ, ჩვენ ახლოდან გადავედით. ანუ აქედანვე გადავედით. მოდით ცოტა შევანელებ და შემდეგი მონაკვეთი გავაკეთოთ. გადასვლის ახალი, ანუ უკვე ვაკონტროლებ სარკეს, ვთავთ სიმციმას, კიდევ ერთხელ გავიხედე, უკვე ვყურები გვერდზე, არავინ არ მყავს და ნელ-ნელა უკვე ვერთდები გზას, უკვე ნიშანიც მეუნება ამას. რომ უწყალზე არ შევდგეთ, რა თქმა უნდა. გავთიშეთ სიმციმა და მოძრაობთ პირდაპირ. დადგენილი სიჩქარე გვაქვს 90-80 და ახლობით 85. 80 დაჟე შეიძლება რომ თუ წინ არ გვაქვს დაბრკოლება და არავინ არ არის, შეიძლება 80 მეტრით მოძრაობთ, რა თქმა უნდა, რომ რაღაც მიზეზი და საბაბი არ მიცვეთ გამოსცეს, რა თქმა უნდა. ვაკონტროლოთ შუა სარკე ასევე, მარცხენა სარკე, აი ახლა ცოტა შეგვანელა მანქანამ, ჩაგვიწრა გზა, გადაკვეთა ორი ზოლი. ყურადღებით იყავით ხოლმე ასეთ მომენტებში შეიძლება გაგიჩეროს ან ძალიან ნელა გადავიდეს ტორმუზებით. 300 მეტრში მოვუხიოთ მარჯვნივ და გვიზახებს კომპიუტერი აქ. დაველოდოთ. შემანელა ახლა ამ მანქანამ დაახლოებით 70-მდე. აქ მალე სიძახის ჩავრთე, გავიხედები მხარზე, გავიხედები ასევე სარკეში, არავინ არ მოდის, გადავალ ზოლში და დავიწყებ შენელებას. ну ისედაც შენელებული მანქანა იყო, ცივცივიც გათიშვა, აქ არ დაგავუწდეთ. 50 ვახარ ნიშანი გვწერია, მაქსიმალური სიჩქარე ნუ მეტიც აქ ვერც შევალთ, იმიტომ რომ მოსახვევი არის. აგზერეთ მოძრაობას პირდაპირ. ისევ ამოდივართ სტოპთან. მოვუხიოთ მარჯვნივ, ჩავთოთ მარცხენა სიმსიმას. ეს მანქანა რო გავა, ჩვენ როგორც ვისაუბრეთ, პირველი მისია რომ გავჩერდეთ აქ, გავჩერდით, გავანულეთ, გავიხედებით ხარზე, არავინ არ მოდის და შეგვიძლია უკვე რომ გავაგრძელოთ მოძრაობა. ბატონო, ავჩქარდებით შესაბამისად, ასევე აი ამ მომენტში გაიხედეთ ხოლმე შუა სარკეში ძალიან რომ არ დაგეწიოთ მანქანა, ან აკონტროლოთ ისედაც სიტუაცია. დაახლოებით 70-მდე ავჩქარდი ახლა მე და დაველოდოთ შემდეგ მინიშნებას. გვაქვს, ცოტა შევანელებ. 50-თან დავიყვანოთ სიჩქარე. იამები არის ცოტა მოვარიდოთ, როგორც შევძლებთ. აჰა. პირდაპირ ვაგრძელებთ მოძრაობას. გზის დათმობა კი ახატი აქ ნიშანი, უბრალოდ გზის დათმობა გვაქვს. ავტობანზე მომავალ მანქანებისთვის ჩავთოთ მარცხენა სიმსიმას სარკეში, რა თქმა უნდა დავასრულოთ გახედვა. არავინ არ მოდის, აჩქარდებით, ხარზე გავიხედებით და გავაგრძელებთ მოძრაობას. ხარზე გახედოს ყურადღება მიაქციეთ, ეს არ დაგავიწყოთ ხოლმე, აუცილებელია, რომ ძიმე შეცდომაში გადის. ისე პირდაპირ მოძრაობთ აქ, 90-ით მივდივართ დაახლოებით, შუა სარკეს ვაკონტროლებთ. ქალაქში როგორც ვიცით, აღარ შედის საგამოცდო გზები. ამიტომ აქედან უკვე ძალიან მარტივი არის. გზა თავისუფალია. პირდაპირ გავაგრძელოთ მოძრაობა, პერიოდულად დაგიძახებს კომპიუტერი, რადგან გზაჯვარედინებია, მაგ შემთხვევაში რომ
არ გადაუხვიოთ არსად, ან არ იყოთ იმის მოროდეს, რომ ვაიმე აქ მალე არ დამიძახოს. გვერდება მარჯვნიდან გზა, ამიტომ შეგიძლიათ გაიხედოთ აქ მხარზე, გვერდზე მარჯვენა მხარეს, ნიშანი 70 გვაქვს. ოდნავ გასაუშვთ ხოლმე თავიდან, თუ არ შენელდება, ცოტა ფეხით მუხრუჭით შევანელოთ. 300 მეტრში მოვუხვიოთ მარჯვნიდან დაგვიზახებს, ველოდებით რომ ზოლმა მოგცეს უფლება მარჯვნიდან გადასვლის, გავიხედებით სარკეში, ჩავთავთ მარჯვენა ციმციმას, გავიხედებით მხარზე და ამის შემდეგ უკვე შეგვიძლია რომ ზოლი დავიკავთ. მალე მოვუხვიოთ მარჯვნივ, შევანელებთ ცოტას და გავაგზავნებთ მოძრაობას მარჯვენა მხარეს. 50 დადგენილი სიჩქარე. ავდივარ ზემოთ სააგენტოში უკვე. წინ შორიდანვე ვხედავ ახლა რომ მარჯვენა ზოლში არის დაბრკოლება. ამ შემთხვევაში გავიხედები სარკეში, ჩავთავ მარცხენა ციმცივას, გავიხედები მხარზეც, არავინ არ მოდის და აუგული გვერდს. აქ ცოტა ზოლის გადაკვეთა მიწევს, რომ დისტანცია არ დავარღვიო. ეს შესაძლებელია, როდესაც უკვე დავბრუნდებით, გავთიშავთ ციმციმას. ანუ ზოლი და როცა გადმოვალთ. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ თუ სიტყვაზე მანევრს აკეთებთ, ანუ მანევრი ნიშნავს, რომ სიტყვაზე 1 მეტრანახევარზე მეტს გადადიხართ მარცხნივ მარჯვნივ, ასევე გამოიყენეთ მარჯვენა ციმციმა, გაიხედეთ ხოლმე სარკეში, რომ დაბრუნებისას ის დაბრკოლება არ შეგექმნას გვერდზე. წრიული მოძრაობა მარცხნივ ჩავთოთ, პირველიდან გამომავალ სარუთოთ, ვიხედებით წრიულზე, არავინ არ გამოდის, ვაგრძელებთ მოძრაობას, როგორც ვიცით, აქ შევდივართ ოდნავ შორიდან, გავიხედებით მარჯვენა მხარეს, არავინ არ არის, გადავთავთ მარჯვენა ციმციმაზე და შევდივართ უკვე ფინიშთან. პირდაპირ შევვალთ და დამთავრების პროცესი ყველაზე სასიამოვნო მომენტი. ოღონდ აქ არ უნდა ემოციური ფონი არ უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა. გავთიშეთ მარჯვენა ციმციმა, გადავიტანეთ პარკინგში, ამოვწიეთ ხელის მუხრუჭი და გავთიშეთ ძრავი. სულ ეს არის მეგობრებო, ძალიან მარტივია ეს მესამე მარშრუტი. არ შეცვლილა, დარჩა იგივე და ნელ-ნელა ეტაპობრივად შემოგთავაზებთ განახლებულ სხვა საგამოცდო გზებსაც. ნახვამდის წარმატებები.